Loved FM. It's 106.9 FM. Yeah. Yes. Σόφη, დღეს Σόφη ვილი დამოუკიდებელი არტისტია, თავისუფალი პოეტი და მუსიკოსი, რომელიც ღიად მღერის რეალობაზე, ის უკვე ორი ალბომის ავტორი ხარ თუ არ ვცდები. ხო, და Σόფის პირველი ალბომი საქართველოში სტუდია Bravo Record-ში ჩაიწერა 2012 წლის თებერვალში გამოსულმა ალბომმა. Σόფის საშუალება მისცა საკუთარი თავი მსოფლიო მუსიკალური სამყაროსთვის წარადგინა, ხოლო CD-ს სახელწოდება Dress მსმენელს 2014 წლის 29 მაისს გააცნო. Σόფის სიმღერები კალიფორნიის რადიო სადგურების ლიდერია. Ყოველთვის და რაც მთავარია გარდა ამისა კიდევ ბევრი რამ არის Guardian-ის სპეციალური ესე იგი სტატია რომელიც შენ მოგეძღნა რა გამორჩა ძალიან ბევრი დაჯილდოების და საერთაშორისო ფესტივალების სასურველი სტუმარი და ასე შემდეგ კარგი ყველაზე ახალი ამბავი რაც მოგვიტანე ჩვენ სტუდიაში და განსა დამეხმარება მე ზუსტად ვიცი შესაძლებლობა ბაცემ აი ცულ ცოტა ხნის წინ გამოუშვით single reveal 2000 და 25 დეკემბერს ფაქტობრივად უკვე წლის ბოლოს და ეს სინგლი ეძღვნება უკრაინას და ყველა იმ გმირს რომელიც იბრძოდა ბოლო ორი წლის განმავლობაში მაიდანზე და ეს ტრაგიკული მოვლენები ძალიან ისეთი კვალი დატოვა ჩემში და ნუ ძალიან ბევრ ადამიანში ვინც ამ ყოფერს თვალს ადევნებდა აი ხომ მუშაობთ მესამე ალბომზე, ანუ ეს პირველი სინგლი იყო ერთგვარი ამ მესამე ალბომის, რომელიც ნიკა მაჩაიძესთან ერთად, ანუ იგივე ნიკა კოისთან ერთად გავაკეთეთ. და არ ვიცი, ბევრი სხვა სურპრიზი გველი სამ ალბომში ალბათ კოლაბორაციის სახით. Софи, მე ვიცი რომ კონცერტი გაქვს დაგეგმილი უახლოეს მომავალში, მოდი დავაანონსოთ, ვინ იმღერებს შენთან ერთად, თუ მხოლოდ და მხოლოდ შენი საავტორო კონცერტი იქნება და კონკრეტულად რისი მოსმენის საშუალება მიეცემა მსმენელს. ცოტა ხნის წინ გადავწყვიტეთ ესე, ანუ ერთი კვირის წინ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეკეთებინა ესეთი საღამო დაგვემთხვია ვალენტინობის დღეს, ანუ 13 თებერვალს ღამე იქნება ეს კონცერტი და სანდრო ნიკოლაძე და ირაკლი მენაღარიშვილი იქნებიან. ესეთი პროექტი აქვს ახალი project number 2 და ესე ვაკეთებთ კოლაბორაციას ერთგვარი ექსპერიმენტალურს. მშვენიერია. Loved FM. It's 106.9 FM. Yeah. Yes.